bone disease ეგვიპტელმა, გერმანელმა და იტალიელმა მეცნიერებმა კომპიუტერული ტომოგრაფიის საშუალებით დაადგინეს, რომ ფარაონი ტუტანხამონი ბრტყელტერფიანი იყო, ხშირად ავადმყოფობდა და ხელჯოხით დადიოდა. ტუტანხამონს და მის და-ძმას გენეტიკური პრობლემები ჰქონდათ. გაირკვა, რომ ტუტანხამონის ნათესავებს ერთი ფეხი მეორეზე მოკლე ჰქონდათ. ეს მეცნიერებმა 11 მუმიის დნმ-ის გამოკვლევის შედეგად დაადგინეს. 2005 წელს ჩვენ ტუტანხამონის გენში გადახრა აღმოვაჩინეთ. მას მარცხენა ფეხის ბრტყელტერფიანობა ჰქონდა. ტუტანხამონი არ მოუკლავთ, მისი სიკვდილის მიზეზი მალარია გახდა. პირველად ჩვენ შეგვიძლია ზუსტად განვაცხადოთ, რომ ოქროს ბიჭუნას ფარაონ ტუტას ოჯახის საიდუმლოს ნათელი მოვფინეთ. ამბობს ეგვიპტის სიძველეთა უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ზაჰი ჰავასი. ცნობილია, რომ ტუტანხამონი 19 წლის ასაკში დაიღუპა. მან ქვეყნის მართვა 9 წლის ასაკიდან ჩვენს წელთაღრიცხვამდე 1324 წელს დაიწყო. ტუტანხამონის სამარხი ბრიტანელმა არქეოლოგმა ჰოვარდ კარტერმა 1922 წელს აღმოაჩინა. სამარხში ერთ ტონაზე მეტი სიმძიმის ძვირფასი საგნები და ოქროს სამკაულები იპოვეს.